여봐. 윈도 열어라. 야우씨. 윈도 열어라. თებერვალს კაიროს კალენდრით არის სოციალური თანასწორობის საერთაშორისო დღე. ამ დღესთან დაკავშირებით დემოკრატმას დაკავშირმა კავშირის ბაზაში არსებულმა ახალგაზრდულმა ცენტრმა გადაწყვიტა თებერვალი აქცია ჩაეტარებინა ახლა ჩამოყალიბებულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან შესაძლებელი შესაძლებლობების მქონე პირები. ამასთან დაკავშირებით გვინდოდა მათთან ერთად ქალაქში მოქალაქეებს დაენახათ ის, რომ არ არის მათთვის ხელსაყრელი არანაირი საშუალება, რომ მათ ისინი დამოუკიდებლად გადაადგინდნენ. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა განცხადება, სადაც ხელი მოაწერა უამრავ მოქალაქემ, რომელსაც ჩვენ შევიტანთ გამგეობაში. იყო აგრეთვე ესწრებოდა ღონისძიებას გამგებელი, რომელსაც თვალსაჩინოების მხრივ დავანახეთ ის, თუ რა გამოუსადეგარია მათ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებისთვის არსებულ ქალაქში არსებული პანდემია. პირველი აწერს და რა გიბრ. Я. Ольга Мичес გადაადგილება არ სად არ არის ქალაქში ისეთი ადგილები რომ ავიდე, მივიდე, მოვიდე და ესე და ასე. არსად. აი მარტო არის ამ სასტუმროში, კოლეჯში და всё. და სკოლებში და სკოლა დავამთავრე რამდენი წელია. ეს შეესკერნა ბარგენი. იმ ესაჩენ. ზადნი არ გასა. ვერა, ვერა, ეს ზადნიაო, სასერა. ჩვენ დახორები არიან, გაფარებიან აქ ეს პასუხი. მე დავიწყოთ შოუმას. ჩვენთან ჩვენ თქვით რა გინდა. მე ხლა ეტყვით, ბევრი რამის გაკეთება შემიძლია და ბევრი რამის გავაკეთებ, მაგრამ ამაზე ვერა ვარ. ჩემი აზრით არ აქვს ნაშასყიდული ადამიანებს გადაადგილების საშუალება, იმიტომ რომ უჭერთ ჭირდებათ სხვა ადამიანის დახმარება და ყოველთვის არ არის ადამიანი მათ გვერდით და ჩემი აზრით არის საჭირო რომ გავუკეთოთ მათ ისეთი საშუალებები, რითაც შეძლებენ გადაადგილებას. ჩასრო ქალაქში დამოკიდებლად გადაიტანა შეუძლებელია ეს მოსერვეთა თუ გვერდით აყავს ვიღაცა ვინც დაგეხმარება კიდე ცენტრალური სფერი აიგტანა ეს მე დაწესებული არა მარტო სფერის რა ხან ერთში ხარ არის ისმის რომ ელემენტარული მაღაზიაში სულ არ ხდება ზოგადად თუ გვერდით თუ არ ყავს ადამიანი რომელიც დაგეხმარება ისევ ვერ გადაიტანებს შეიძლება მე კონკრეტულად ახალ ციხეზე მაგრამ ეს პოტენციალი ჯანა დარაჭყა ჯანა დარაჭყა ამიტომ ჩვენ ახლა შევიმუშავებთ პროექტს #resquas გავაკეთებთ სამსახურში და კონკრეტულად ანუ გამოვასწორებთ ამ დაშვებულ რაღაც ეფექტს და სადაც არ არის იქაც კი გავითვალისწინებთ რომ იყოს შესაბამის შესაძლებლობები გაკეთებული რათა ამ ადამიანებმა თავისუფლად უზრუნო იქ თავისუფლად შევიდნენ და გამოვიდნენ სადაც უნდა. ბუკლეტში არის ამოღებული კანონი საქართველოში მოქმედი კანონმდებლობიდან ამოღებულია კონკრეტულად ამ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებთან დაკავშირებით რა უფლებები აქვს და რა უფლება მოვალეობები აქვს ადგილობრივ თვითმმართველობას.